Ჩვენ ამჯერად უნდა ვისაუბროთ გამორჩეულ ხმაზე თანამედროვე ქართულ ლიტერატურაში, თამთა მელაშვილზე და მის რომანზე სახელწოდებით „შაშვი, შაშვი მაყვალი“ ტექსტზე, რომელიც გამოქვეყნდა 2021 წელს, მალევე მოიგო მრავალი ქართველი მკითხველის გული და იქცა ადგილობრივ ბესტსელერადაც. ვიდრე შინაარსობრივ განხილვაზე გადავალთ, მინდა სიხარულით გავუწყოთ ამბავი იმის შესახებ, რომ რამდენიმე დღის წინ ცნობილი გახდა, რომ თამთა მელაშვილის რომანის მიხედვით იგეგმებოდა ფილმის გადაღება. პროექტი იყო დაფინანსების მოლოდინში და ახლა უკვე დანამდვილებით ვიცით, ისიც რომ შემოქმედებითმა გუნდმა შეძლო ჰიუბერტ ბალსის ფონდის გრანტის მოპოვება. სულ ახლახანს გამოცხადდნენ ამ პროექტის ფარგლებში ახალი ფავორიტები და მათ შორის მოხდა ელენე ნავერიანის ფილმიც. და რადგანაც ელენე ვახსენეთ, მინდა შეგახსენოთ, რომ მას აქამდე გადაღებული აქვს ორი მართლაც რომ შესანიშნავი სრულმეტრაჟიანი ფილმი და რომანის „შაშვი, შაშვი მაყვალი“ ეკრანიზაცია მისი მესამე სრულმეტრაჟიანი კინოსურათი იქნება. მწერალი თამთა მელაშვილია დღეს ჩვენი გარეცემის სტუმარი და სწორედ მასთან ერთად ვისაუბრებთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი ამბისა და ზოგადად ამ ტექსტის შესახებ. თამთა, დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მიხარია თქვენთან შეხვედრა დისტანციურ ფორმატში, მაგრამ მაინც. მოგვიყევი თუ შეიძლება თქვენი რომანის ეკრანიზაციაზე, როგორ დაიგეგმა ეს ამბავი და რას ნიშნავს თქვენთვის, როგორც ამ ტექსტის ავტორისთვის ეს სიახლე? ეს სიახლე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩემთვის, როგორც ავტორისთვის, ჩემი ტექსტის სხვა ფორმატში სიცოცხლის გააგრძელება, ასე ვთქვათ, ძალიან განსაკუთრებულ მნიშვნელობას ვანიჭებ როგორც ავტორი. ელენეს ვიცნობდი შორიდან, ელენე წაიკითხა წიგნი, მოეწონა და ნუ გადაწყვიტა, რაღაც სურვილი გაუჩნდა რომ გადაეღო ფილმი და გამიზიარა თავისი იდეა ამასთან დაკავშირებით და მე მალევე დავთანხმდი, იმიტომ რომ ელენეს რამდენიმე ფილმი მაქვს ნანახი, ძალიან მომწონს როგორც რეჟისორი და გარდა ამისა ვფიქრობ, რომ ელენეს აქვს ეს განსაკუთრებული მგრძნობელობა, რომელიც მას საშუალებას მისცემს კარგად გადაიღოს ეს ფილმი. მინდა გითხრათ, რომ ეს სცენარში არანაირად არ ვერევი, ასე ვთქვათ, ესეც ჩემი როგორც ავტორის პოლიტიკა ზოგადად, იმიტომ რომ მგონია, რომ როცა სხვა ადამიანის ხელში იწყებს ტექსტი უკვე ცხოვრებას, ის უნდა მიანდო იმ ადამიანს, უნდა ენდო ბოლომდე. პრინციპში ესე გავაკეთე მანამდეც ჩემი პირველი რომანის გათვლის შემთხვევაში, როცა გურამა ცხანაშვილმა დადგა სპექტაკლი და რაღაც არაჩვეულებრივი გამოვიდა. ასევე გავაკეთე შაშვის შემთხვევაში ხალხანს, როცა ნიკა ჩიკვაიძემ დადგა ზუგდიდში. ეს ლაკლე აქაც არ ჩავრეულა, ნუ სამწუხაროდ ვერ მოახერხე რაღაც პირადი მიზეზების გამო ჯერჯერობით ამ სპექტაკლის ნახვა, მაგრამ ვიცი რომ ძალიან კარგი გამოვიდა. კი, გამოხმაურებები ქონდა ძალიან კარგი. ასე რომ მე მგონია, რომ როცა ვთქვათ, როცა უკვე წერას, ანუ ტექსტს მორჩები, ეს ტექსტი მხოლოდ ავტორს აღარ ეკუთვნის, როცა ის იბეჭდება, მას მკითხველი კითხულობს და მეცნობა, შესაბამისად ის ყველასია. და რა თქმა უნდა, მივესალმები ეს სხვა მედიუმში, სხვა ფორმატში ამ წიგნის სხვა სიცოცხლის გაგრძელებას, იმიტომ რომ მგონია, რომ ეს იქნება ეკრანიზაცია მისი სპექტაკლად დადგმა თუ არ ვიცი თარგმნა სხვა ენებზე ტექსტის სიცოცხლის, ასე ვთქვათ, გაგრძელება სხვადასხვა ფორმებით. კი ბატონო, მე მესმის აბსოლუტურად თქვენი პერსპექტივის და პრინციპში გეთანხმებით ყველა იმ სიტყვაში, რომელიც ახლა თქვით, მაგრამ უნდა ვახსენოთ ისიც, რომ საკმაოდ ხშირია შემთხვევები, როცა მწერლებს არ მოსწონთ საკუთარი წიგნის ეკრანიზაციები და ბევრი ასეთი გახმაურებული ამბის გამო მსოფლიო გამოცდილებას გულისხმობ ამ მიმართულებით, ხო? ზოგი მწერალი საწყისშივე თითქოს რაღაცნაირად უარს ამბობს ამ ტიპის შემოთავაზებაზე, ან უბრალოდ პროცესში ხვდება, რომ მის წიგნს არ შეესაბამება თითქოს კინოს მედიუმი. აი, მე მესმის, რომ ისეთი ადამიანები მუშაობენ ამ პროექტზე, რომ რთული მისახვედრი პრინციპში არ არის, როგორი შეიძლება გამოვიდეს საბოლოო პროდუქტი და ეს თქვენ სახსენეთ, ხო, ელენეზე, მაგრამ აი გარკვეული ხელვა მაინც არ ახლავს ამ პროცესს თქვენთვის? ისე რა, გამორიცხული არაფერია, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ელენეს კარგად გამოუვა. მე ყოველ შემთხვევაში კარგად გამოსვლაში ხო გულისხმობ იმას, რომ ვერ მომეწონება, მაგრამ მაინც არ ვიცი, ნუ თუ თავიდან ვამბობ, რომ მე თავისუფლებას ვანიჭებ ადამიანებს, ვინც სხვადასხვანაირ ინტერპრეტაციას მისცემს შემს ტექსტს, მაშინ მე ეს თავისუფლება უნდა მივცე ამ ადამიანებს, ხო? და იქ აღარ წავერიო.
პრინციპში ამ დროს მე უკვე ხდები, მე თვითონ ხდები უკვე მაყურებელი, მე თვითონ ხდები სხვა ადამიანი და რა თქმა უნდა მე მექნება როგორც ხვებს თავის შეფასებები, მაგრამ პასუხისმგებლობას მთლიანად უკვე იღებს ამ შემთხვევაში რეჟისორი. მე უკვე იქ აღარ. თქვენ ტექსტზე აიღეთ თავის როლზე პასუხისმგებლობა. თამთა, ხო, აი ტექსტი ვახსენეთ და მინდა რომ აი რაღაცა თითქოს განხილვაზე გადავიდეთ ერთგვარად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ტელემაყურებლის აბსოლუტურ უმრავლესობას თუ არა, ну, გარკვეულ ნაწილს მაინც აქვს უკვე წაკითხული ეს რომანი, მაგრამ მე მინდა ვუთხრა იმათ, ვისაც ჯერ კიდევ არ წაუკითხავს ეს ტექსტი, რომ თქვენ ამ რომანში შერჩეული ყავთ ქალი, რომლის ასაკობრივი კატეგორია სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ მაინც და მაინც მიმზიდველი არ არის, არ მხოლოდ ქართული რეალობისთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის, ხო? ეს წიგნი არის ეთეროს შინაგანი მონოლოგი, მთლიანად პირველ პირში დაწერილი ფიქრები აწმყოზე და მისი რეფლექსია, ასე ვთქვათ, წარსულზე, ხო? და რამდენადაც მე ვარ თქვენი ტექსტების აქტიური მკითხველი, ჩემი აღქმითა და დაკვირვებით ეს არის პირველი შემთხვევა, როცა შუახნის ასაკის ქალი შემოიყვანეთ რომანში და სწორედ ამ მიმართულებით მექნება თქვენთან შეკითხვა, რატომ მოგინდათ ამის გაკეთება? ვიცით რომ მე როგორც მკითხველს და მე ძალიან აქტიური მკითხველი ვარ, განსაკუთრებით თანამედროვე ლიტერატურის ძალიან მაკლდა ამ ასაკის ქალები ლიტერატურაში და არა მხოლოდ ქართულ ლიტერატურაში და ადევწყვეტ და ნუ ის რაც მაკლდა, იმაზე მე თვითონ ვთქვათ მე მუშავა, ასე ვთქვათ, მე თვითონ შემექნა ის რაც ჩემთვის დანაკლისი იყო. და საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ისეც გამოვიდა, რომ ეს ტექსტი ჩემ თავსაც დავუწერე. და ერთგვარად ჩემთვის რაღაცნაირად გამოწვევა იყო, იმიტომ რომ ვთქვათ, მე ამ ასაკს ჯერ არ ვარ მიღწეული, ნუ რაღაცა ბევრი არ მაკლია. მაინც რაღაცა გამოცდილების თუ სამხედველობის თუ რაღაცა ბევრი რაღაცის გამო მქონდა ეს კითხვა საკუთარ თავთან, რომ აი რამდენად შევძლებ თქვათ ამ ასაკის უფროსი ასაკის ადამიანში თქვათ მის სხეულში, სულში გადასახლებას, ისე რომ ის იყოს რეალური და მგონია რომ გამომევიდა თუ თქვათ კითხველის რეაქციებს შევხედავთ და ასევე კრიტიკოსებისას ფიქრობ რომ ცოცხალი პერსონაჟი გამოვიდა, იმიტომ რომ ჩემთანაც თქვათ წინა ტექსტებისგან განსხვავებით, როდესაც წერას მოვრჩი, თვითონ პერსონაჟი ძალიან ითხავს ცხოვრობდა ჩემს გვერდით. აი თქვენ რეაქციები და გამოხმაურება ახსენეთ და ამხრივ განვაგრძელთ ჩვენ საუბარი, აი ჩემს ეგრეწოდებულ ბაბლს თუ გადავავლებთ თვალს, აღმოაჩენთ რომ მაშინ როცა ეს წიგნი გამოვიდა, ჩემი Facebook-ის კედელი პირდაპირ მნიშვნელობით აჭრელებული იყო პოსტებით ამ თემაზე და ასაკობრივი კატეგორია რაც ძალიან საინტერესოა იყო, ძალიან მრავალფეროვანი, იმხრივ რომ ძალიან ბევრ ადამიანს მოეწონა, სხვადასხვა ასაკის ადამიანს გულისხმობდა, ძალიან ბევრ ადამიანს უთხრა რაღაც ახალი. აი თქვენ რით იხსნით ამ ყველაფერს? აი თქვენი აზრით რა გამოიწვია ამ წიგნის აი ესეთი საყოველთაო პოპულარობა? Ну, მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ეს კითხვა ჩემთვისაც კარგი ხნის განმავლობაში აქტუალური იყო და დღემდე არის, იმიტომ რომ ბოლომდე პასუხი ვერ გავეცი, იმიტომ რომ ჩემთვისაც მოულოდნელი იყო. ხა, რაღაცა წინასწარ განწყობა მქონდა, რომ რაღაცა კატეგორიის ასაკის კითხვის, თქვათ, ეს ტექსტი მოეწონებოდა, მაგრამ მოულოდნელი იყო ის, რომ თქვათ, არ ვიცი, ახალგაზრდა კაცები მაგალითად მიზიარებდნენ თავში დაბეჭილებას და რაღაცა ძალიან ახლობელს გრძნობდნენ ამ ტექსში. საბოლოო ჯამში მე ამ ეტაპზე იმ დასკვნამდე მივედი, რომ ეს რაც ეს რაღაცა საყოველთაობა ამ ტექსში, რაც ვთქვათ, ბევრნაირ მკითხველს აწონებს ამ გმირს, თუ არ ვიცი, ამ ამბავს, არის ის, რომ ყველა ჩვენგანს რაღაცნაირად ორმაგი ცხოვრება გვაქვს, ერთი საკუთარი თავისთვის და მეორე სხვისი თავისთვის და საკუთარი თვალისთვის და მეორე სხვისი თვალისთვის, ხო? ეს სხვისი თვალი ქართულ რეალობაში ძალიან ძლიერია. რაღაცა ძალიან ბევრ ძალისხმევას მიმართავთ სხვისი თვალისკენ, ხო? სხვისი თვალის სამებლად ან სხვისი თვალის მოსაწონებლად ან ასე შემდეგ, რაც პერსონაჟის ცხოვრებასაც, ასე ვთქვათ, ამ წიგნში ძალიან გასდევს, ძალიან ძლიერია ეს ფაქტორი. მგონია, რომ ეს აი ამ სხვის უცხო თვალთან ეს ფილმა მეზობელი ნათესავი თუ ნაცნობი არ აქვს მნიშვნელობა, აი რაღაცა ურთიერთობას პერსონაჟისას რაღაცა ეცნერა და ესეც ვთქვათ ახობელი გახდა ბევრი ადამიანისთვის, შეიძლება გაუცნობიერებლადაც, იმიტომ რომ ამას ყველა ჩვენგანი მეტნაკლებად ვაწდებით, ხო, ჩვენს რეალობაში. და საბოლოო ჯამში ალბათ გააგრძნობინებს იმას, რომ არ ღირს საკუთარი თავისთვის იცხოვრო და საკუთარი სიამოვნებისა და თვალისთვის, ვიდრე სხვისი თვალისთვის ალბათ.
იმედია, რომ რაღაცა ის იგრძნობა საბოლოო ჯამში. ნამდვილად იგრძნობა. ძალიან დიდი მადლობა თამთა წარმატებას გისურვებთ ყველა გეგმაში. ველოდები თქვენი რომანის ეკრანიზაციას და ამის მიღმა რა თქმა უნდა ბევრ ახალ და საინტერესო ტექსტს თქვენგან. მაყურებელს კი მინდა მივმართო, რომ თუ კი ამ დრომდე არ წაგიკითხავთ ეს რომანი, რაღაცნაირად გამონახეთ დრო და თვალი შეავლეთ ამ ამბავს, იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა წაიკითხოს ეთეროს ამბავი, რათა კიდევ ერთხელ გავიაზროთ რა პატარ-პატარა და სინამდვილეში უმძიმესი ბრძოლების გადატანა უწევთ ქალებს ყოველდღიურობაში.